გამარჯობა მეგობრებო! დღეს გადავიღებთ Roblox და იგივე hide and seek-ს, რავი როგორ დავარქვა, არ ვიცი. გეხვეწებით ხალხო და გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო, ამით ძალიან დამეხმარებით. 1200 გამოწერიანი არხი დავკარგე, ამიტომ იმედია გამოიწერთ ჩემ არხს და დაალაიქებთ ვიდეოს. და თამაშის წესები არის, ანუ შეიძლება იყო ესეთი ჩვეულებრივი ჰაიდერი, ან შეიძლება იყო აი ეს გოლიათი თავი, რომელიც ახლა მომსდევს. შეიძლება იყო ეს და უნდა გაექცე. დღეს ჩემ მეგობართან ერთად რო ვარ, რავი, მოიდომა ვითამაშოთო ერთად და რავი, ამ ის კიდევ ერთხელ გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო, ძალიან დიდი თხოვნა და აი ეხა კი დამერხა. ხო. აი ამან არ უნდა მოკლეს თუ ხელი არ უნდა. ვაიმე. ვაიმე, მგონი გადავრჩი. კიდევ ერთხელ გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო 51 გამოწერის, ვიცი ცოტა გამომწერი არ, მაგრამ არა უშავს. ეს ბრმა არის მგონი. ბრმა არის, გეუბნები ბრმა არის. ეგა მორჩა პირველი რაუნდი, რა თქმა უნდა მოვიგეთ, აი ესაა ჩემი მეგობარი, ახალი მოდელი. ნახე რა ჩორნია. ჩორნია და ერთად ვითამაშეთ ჩვენ. წამო მაპი ავირჩიოთ. ანა მე მაირჩიონ, რატო უნდა ავირჩიოთ ჩვენ? რა ვალდებულება გვაქვს? კაი, გადავიდეთ შემდეგ რაუნდზე. ეგა ეს კაი მაპია ესე. და მე ვიქნები. ვინ ვიქნები? ჰაიდერი, რა თქმა უნდა, ჰაიდერი აქვე სპაუნდება, აი. აი აქ სპაუნდება, მაგრამ უი, ერთ ორ წამში გაჩნდება ეხა ხუთ წამში უფრო სწორად. გაჩნდა! გაჩნდა! ჩემი მეგობარია. მე რაღაც ადგილი ვიპოვე და აქვეა ეს. მაინც და მაინც ჩემი მეგობარია, ჰაიდე. ვაიმე. ვაიმე. ვაიმე, სად გადავრჩი მეგობრებო, ჩემ მეგობარი რა დავტრალე. წავედით! ეი, ნახე რა მაგარი ადგილი ვიპოვე ხალხონო. ისევ იგივე ადგილას მოვედი, ოღონდ ეს არის წითელი. და ეს სოფი კონდრაც აქაა. 50 წამში მორჩება რაუნდი და გავანადგურებთ, რა თქმა უნდა, მოვიგეთ ჩვენ. ვაიმე, სად გადავრჩი? კაცი შვილმა არ იცის დაბოლოს. ნახე რა მაგარი ადგილი ვიპოვე. აქ ვერავინ ვერ შემოვა. აა, შემოვა ხო. კაი, შემოვა, მაგრამ ვაიმე, შემოვა. შემოეტია მაინც. მაინც შემოეტია. აუ, მომკლა ამ უბედურმა ამან. რანაირად მომკლა ხალხო. ამ ძალიან მეწყინა. ამიტომ გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო, რომ გავღიარულდე. დაიწყება შემდეგი რაუნდი და სად დავიმალე და მე ვინ ვარ, აბა? ჰაიდერი. გადავხტეთ და ალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გადავხტები აქ და არ შემიძლია, მოდი. ეხა ჩემი პროფესია უნდა გამოვიყენოთ ესე. ვაშინი? ჩემ მეგობარს გაეკიდა სოფოს. მიდი. ვაიმე. ჩემი არა, არა გადი. Oh my gosh! Oh! ფი შენი. ვაიმე. წავიდა, მოვიდა. აი რა იცი ზედმეტმა მაიმუნობამ.